საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ცვლილება შედის. სავარაუდოდ თებერვლიდან ძალში შევა სიახლე, რომლის მიხედვით მოქალაქის დამატებითი სერვისების მისაღებად პროგრამის მთლიანად დატოვება აღარ მოუწევს. თუ პაციენტს უფრო ძვირადღირებული სახარჯი მასალის შეძენა ან ექიმის თუ პალატის არჩევა სურს, მას საშუალება ექნება, რომ მითითებული სერვისების ხარჯები თავად დაფაროს. ძირითად სამედიცინო მომსახურებას კი კვლავ სახელმწიფო აუნაზღაურებს. ცვლილებების შედეგად გათვალისწინებულია დამატებით სერვისებზე ლიმიტის დაწესებაც. სიახლით კმაყოფილები არიან კლინიკები, რომლებიც ფინანსური სარგებლის გარდა სამედიცინო მომსახურების ხარისხის ზრდასაც ელოდებიან. საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში პაციენტებს თანაგადახდის შესაძლებლობა მიეცემათ. ეს შეეხება ქირურგიული ოპერაციებისთვის საჭირო სახარჯ მასალებს, პალატის დაქირავებას, ასევე ისეთი დამხმარე საშუალებების შერჩევას, როგორიცაა პროთეზი, ბროლი და სხვა. ცნობილი ხდება, რომ თანაგადახდის სისტემა გავრცელდება სამშობიარო კლინიკებზეც. ჯერჯერობით უცნობია იმ მომსახურებების სია, რომელთაც სიახლე პირველ ეტაპზე შეეხება. თუმცა ცნობილია, რომ ცვლილებები თანდათანობით ყველა სერვისზე გავრცელდება. დეტალები საბოლოო სახით უკვე კანონქვემდებარე ნორმატიულ აქტებში ახლო მომავალში გაიწერება. დღეს არსებული სისტემით თუ კი მოქალაქეს სურვილი აქვს საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში დამატებითი სერვისი მიიღოს, მაგალითად თავად აირჩიოს ექიმი ან მოითხოვოს ისეთი მასალა, რომელსაც სახელმწიფო არ აფინანსებს, მას უწევს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან ერთჯერადად გამოსვლა და ოპერაციის მთლიანი ღირებულების საკუთარი ჯიბიდან დაფარვა. ცვლილებების მიხედვით კი პაციენტები მხოლოდ მათ მიერ არჩეული კონკრეტული სერვისის ან მასალის თანხას გადაიხდიან. დანარჩენ ხარჯებს კი საყოველთაო ჯანდაცვა დაფარავს. ერთი მხრივ ეს არის ძალიან კარგი, როდესაც პაციენტს ეძლევა შესაძლებლობა, რომ არჩევანი გააკეთოს, თუ კი ამის შესაძლებლობა აქვს და რატომაც არა, არ უნდა იყოს შეზღუდული, მაგრამ მეორე მხრივ ეს რომ არ იყოს გამოყენებული დაუშვათ ყველას მიმართ და ყველა შემთხვევაში, აი ამას ჭირდება ცოტა მეტი დეტალიზაცია და დაკონკრეტება და ზუსტად ამ პროცესში ვართ ახლა ჩვენ ასოციაციასთან იყო შეხვედრა ამ თემასთან დაკავშირებით და უნდა მოხდეს რაღაც აი ამ კრიტერიუმებზე შეჯერება. ზუსტად მას მოიტანს ეს გადაწყვეტილება, რომ უკვე აი საშუალო შესაძლებლობის მქონე ადამიანსაც შეიძლება რაღაცა არჩევანი, ანუ რაღაცა გაუმჯობესებას შეწყვეტს, ასე ვთქვათ. თანაგადახდის სისტემის არარსებობის პერიოდში პაციენტებსა და კლინიკებს არაერთი პრობლემა შეექმნათ. ამის შესახებ კლინიკების წარმომადგენლები საუბრობენ. როგორც ამერიკული ჰოსპიტალის დირექტორი ირაკლი გოგოხია აცხადებს, პრობლემები ძირითადად დაკავშირებული იყო მაღალ ტექნოლოგიურ ოპერაციებთან, სადაც იმპლანტები და ძვირადღირებული მასალა გამოიყენებოდა. მათი ღირებულება კი ბევრად აჭარბებს იმ ფასს, რასაც ამ ოპერაციაში სახელმწიფო იხდის. სწორედ ამ მიზეზით, როგორც გოგოხია ამბობს, არაერთი პაციენტი იძულებული გამხდარა საყოველთაო ჯანდაცვა დაეტოვებინა და ოპერაციის მთლიანი ღირებულება თავად გადაეხადათ, რაც ძალიან დიდ თანხებს უკავშირდება. თანაგადახდის სისტემის შემოღება კი მისივე განცხადებით შეღავაც მისცემს როგორც პაციენტებს, ისე კლინიკებსაც. ვფიქრობ, რომ ეს პოზიტიურად აისახება ჰოსპიტალების შემოსავლებზე, რაც ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია, ეს არის რეინვესტირების მარჟები, ასე ვთქვათ, რომ ჰოსპიტალი გადიოდეს ფინანსურად იმ დონეზე, რომ მას ჰქონდეს საშუალება, რომ ახალი ინვესტიციები განახორციელოს, რომ შემდეგ განახორციელოს ახალი სერვისები, შეიძინოს ახალი აპარატურა, გადაატრენინგოს, ასე ვთქვათ, მომუშავე პერსონალი. ეს იქნება ერთი დიდი ნაბიჯი, რომელიც, ასე ვთქვათ, მისცემს ახალი სუნთქვის საშუალებას ბიზნესს და ამით დაბალანსდება ბევრი ის ხარვეზები, რაც იყო წარმოქმნასთან დაკავშირებული. DRG სისტემაში თანაგადახდის კომპონენტის შემოტანას მიესალმება ექსპერტი ჯანდაცვის საკითხებში მარინა ბერაძე, თუმცა ის ამ მიმართულებით გარკვეულ რისკებსაც ხედავს. საუბარია ექიმების მხრიდან შესაძლო არაკეთილსინდისიერ ქმედებაზე, რაც შეიძლება გამოიხატოს მომსახურების ხარჯების ხელოვნურად გაზრდაში. ამის თავიდან ასარიდებლად ბერაძე საკანონმდებლო დონეზე მკაცრი ჩამკეტი მექანიზმის შემოღების აუცილებლობაზე საუბრობს. შეიძლება მოხდეს გაბერვა აი მომსახურების ხარჯის, რომელსაც უკვე გადაიხდის პაციენტი თავისი ნებით. ანუ პაციენტის დარწმუნება, რომ ეს ნამდვილად ჭირდება, ექიმს არ გაუჭირდება, იმიტომ რომ ის მართავს ამ სისტემას, ხო? და მას ემორჩილება პაციენტი. ამ ცვლილებასთან ერთად აუცილებლად უნდა შევიტანოთ აი ეს ჩამკეტი მექანიზმი, რომელიც გამორიცხავს თუნდაც დაყოვნების დროის ხელოვნურად გაზრდას. იქ ვთქვათ, არასაჭირო манипуляციების აუცილებელ შესრულებას. იმედი მაქვს ჯანდაცვის სამინისტრო ამასაც გაითვალისწინებს და როდესაც პილოტურ პროგრამა ჩვენ დაგვანახებს, აი ხარვეს ან დადებით მხარეს, ამის მიხედვით იმოქმედებს. როგორი იქნება პაციენტის მიერ დასამატებელი თანხის მაქსიმალური ლიმიტი და რა სერვისებს შეეხება ცვლილება, ეს ახლო მომავალში გახდება ცნობილი. ჯანდაცვის ასოციაციაში აცხადებენ, რომ თანაგადახდის კომპონენტი სავარაუდოდ თებერვლის ბოლოდან ამოქმედდება.